بتونه درست نخیر خوبی تونه دایست خدا اوزا گیزرات گیداد عرق ورس بی سوار زان دیدی هم تلا کچو هده لایوی ها هره ویدو ایب سوی خیر اوپا მოკლედ მე 6 დღეს გათენდა და აი ესე გამოიყურება ჩვენი ლოგინები რა. ძალიან არეული გვაქვს ოთახი. ეხა ჭამეთ, კვილები გამოიხეთ და ყველაფერი მოწესრიგდი და გადავალთ ზღვაზე და რა ვიცი დაგიბრუნდები ზღვიდან აქეთ გარეთ და თუნა წუწაობს. მოიცა, განახოთ. გათუნა. ბერავში შეჭი. გავ. მიდი ბონდო. ეს რა არის ამ ხელა ე? მოიცა 3 2 1. ჩერო სულ გიხეთ იმე აუ ჩემი რასმი გავს გამახიე რა დაიძრე ოპა ძანავი ვერ ვიღებ ეს აი ესე кайო Perfecto. Ya. Так, давай. Ахенда მოწმა. სახში მოვედით, ზივართ ეხა რაღაცით არ ვიცით. ხო და გში არა. საჭმელსაც მოვიფიქრეთ რა ვჭამოთ. საბას ველოდები, თ არ არ ველოდებით. მე ვიბანავე, გადავილე წყალი, კვაკა მარ გადავილო. ჯერა კვაკა სტატუ. აკა გიცა. მაგასთან მე ნორმალ ჩემს ახალია მიდი ბონდო. წავ ფეხბურთი ვითამაშოთ. წარევით ბიჭებს ფეხბურთი. კაი, წავედით და რამე საინტერესო თუ მოგვაფიქრ და დაგიბრუნდები. 6 hours later. ამ პიცას მარტო ფოტო გადავიღე, ვიდეო აღარ გადავიღე, ასე რომ ეს დღე აქ მორჩა. ესეც ჩვენი მე 7 დღე კაბოლეჩი და როგორც ყოველთვის გვიან გავიღვიძე, აქ აღარავინ არ დამხვდა, ყველა ზღვაზეა სავარაუდოდ. ეხლა მე ნუ ჩავიცვი. ამ შორტიკებით დავდივარ სულ ზღვაზე, იმიტომ რომ ხო, თუ დასულ და გამოვიცვლი და გავფენდა ადვილად შრება, იმიტომ რომ პატარა არის და რაღაცნაირი ნაჭერი არის და მოკლედ სკვაზე დასასვლელად კარგი არა. ხო და ეხლა ავდგები მეც წავალ სკვაზე. ნუ ჩავიცვი, კბილები გამოიხეხე. წერი გავიპარსე და თმას არ ვივარცხნი, არასდროს არ ვივარცხნი თმას. ასე რომ თმა როგორც ყოველთვის არ დამივარცხნია და წავედით სკვაზე. Let's go. Okay, სკვაზეც მოვედი. მარა არ ვიცი სად არიან ჩემები. სათვალეც არ მაქვს ამოღებული და ვერ ვხედავ ახლა. საიდანმე იმედია დამიძახები, რომ კიდე ძალიან ახლოს უნდა მივიდე, რომ დავინახო და ნაპირს უნდა გავუყვე. გონი რაკარი. ვარა. აზი არ ვარ სად არიან. Okay, მოვაგენი აქ არიან მოკლედ და წავედი ხამეთ. ჩავალ ცოტა. გამოვალ და რამეს გადავიღებ კიდე რა. Let's go. ура. ბათუნა
ზვიდან წამოვედით უკან. უკან მომყვებიან ისინი. აგერ არიან და კაროჩე წავედით ახლა სახლისკენ. ფშია, სავარაუდოდ ხინკალს შევჭამთ. გონდ სახლში გაკეთებულს. ხაჭოს ხინკალი მეოსება მაგათ. აი მე რას ვიზავთ არ ვიცი და სავარაუდოდ ხვალ წამოვალ წავალ სახლში, წავალ სახლისკენ. დავიღალე უკვე საკეთებელი არაფერია, ცოტა მომბეზდა კიდევაც და ხასიათიც აღარ ვარ იმენაი. საზი რაღაცნაირად უკვე ყელში მე. ასე რომ წავედით ახლა სახლისკენ. ცოტა ჩემშობოდი. რა ხალხი, რა ხალხი. გამარჯობა. ანტელა კოჩო, რა ლაივია? არა ვიდეოებს ვიღებ. რა, ოპა. როგორ ახან? ოქრო. პრივეთ, საზოგადოება. რაშები, საით. როგორა? შენ სახელი? ლევანი. ნიკა. ლევანი მოუწია. შანსი არის ნორმა. ესეც მერვე დღე კობულეთში და მოკლედ ახლა კობილებს გამოვეხეხავ და წავალ ზღვაზე. ანუ წავიღალე უკვე აღარ ვიცი ახლა ვაკეთო რა მომდეს და კლუბში ვერ მივარ, იმიტომ რომ ბავშვებთან ერთად ვარ და არ ვიცი არ შევეჩიო გარდა და რავი რა კარაჩი ხე გადავალ ზღვაზე და იმედი იქ მაინც გავერთო ვიცოდას ცოტ ხა მე მინდა ჩემი ჩანთა რომელიც აქ არის ჩანთაში მოჩავდა პირსახოცი ხა და მაიკა მინდა ერთი ის დავდოსა შემიძლია ზღვაზე წავიდე რა, ასე რომ let's go. გამოვედი ზღვაზე და პირსახოცი დამრჩა და მივდივარ ახლა სახლისკენ უკან. ბიჭო. ძარი? მე გათი და არის მე რა დღე და მოიწა იმერ პლანი მოძიო მე რა დღეა. დღეში სანდო. დღეში ჯერვარ გარგვეცე და დავარ. ხოდა აღარ ვიცით მე რა დღეა იტოში გონი მე რვე დღეა. შეიძლება ესე. ხო, კველი კარგად არა, სხვაში მოვიტეხე. გვითხარი, ჩატში რა უნდა თქნან?
გასპაჩო ჩამცავარო ოკ ოკ მაგრამ არ ჩამ ისარი მარი იო ლარი პაკეტი ასი ლარი იო თუთუნ არა არა არის ფოტოზე პრობლემა მოგესალ მო აუ მოკლედ ეხა გადავდივართ სადმე რო ჭამოთ და თან რო გავერთოთ სავით ხო და ოდნავ მაინ საით ესე წადი ან ესე ჯერეს ეს აუ ჩამოყალიბდი ცოტა რო გავერთო და 1-5 გოგონა მო ჩვენ სადაც ვართ ხოლმე ვიდეოებში რო ჩანს ხოლმე მაგ ბარს, ლაუნჯ ბარს ქვია ტაბ, რომელიც არის სადღაც აღმაშენებლისკენ, ხო? აღმაშენებლისკენ. ანუ კაროჩე იმასთან რა. აღმაშენებლის მოპირდაპირე სადაც უკარო გადახვალ. იმას რა ქვია დიჩენობას. გამგეობის უკან. გამგეობის უკან, ხო. მოკლედ და გასაგებია. გამგეობის უკან. გამგეობის უკან არის ლაუნჯ ბარი ტაბ, რომელიც აღშენებულია მთლიანად ბამბუკებისგან. და ვაფშე ყველაფერი ბამბუკებისგანაა და ზევით გადაფარებული აქვს რა აქვს ისე გადაფარებული წვიმა რო არ ჩადის. პარკები და რაღაცეებია, ოღონდ საკაიფოთ არის არეთყობა რა. საბას უნდა ეხა პასტა. დავიწერე. მიღებს? მიღებს. მე და საბა ვეჯიბრებით ეხა ნაყინზე რა. ჩარტულია და 6 წამია გასული. აჰა, გასკები. მე და საბა ვეჯიბრებით ეხა ვინ უფრო მეტი აიყვანს და ვინ წააგებს ნაყინს კისრულობს. ჩანთას დაგიჭერთ ისე. დაიჭერე. მედი. საბამო სახში წაიღო. მედარ, იმიტომ რომ 25-ზე მეალყავს. 2625. დაიჭე. აუ თინჯი რამ ხელარი აქვს იღეს ნახეღა ისიც უნდა და ეს შევარდა სახე ვერ დაარტყი ვერა ხელი გაგის ხმა არ ქონდა კაი ო რასხოდი გინდა დავა რასხოდი რასხოდი მიდის ხო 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 თინჯი წააგო ერთი ნაკემი და ერთი მიდის რასხოდი აუ ანე ფოტო გადა მოგლი ჯაჩი მეტაზე ява. აი, ლიგა შევდა. მაინც ვერ და გონ. ой шаурина рика мусо привет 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 о шия ара ерчия ой жавкна каця вот что всё да агац касмами а факете абит позро тебе да ага да следи табло ква вер гавиге როგორ არის რა მოხდა? ავაგე. აიებული დაბრუნდა. ტელეფონი დაარჭე ახა. მიხვიდა და კარგად ჩა. ჩა გვერდიდან მოვიდა თავთან შეკავდეს და გამო. რა გასაღები ხომ არ მოგესი შენ? აი იმ წყალთან ერთად. არა, ბავშვო. წინ ნახე მან დაფარა. არა, არა, არა. საღოლ სათვალე მქნა. სათვალემ თავისი ქნა. სათვალემ თავისი ქნა. ძირში ესაა და მოვარტყა. ბიჭო, ძირში მე დაუმისნე მაგას, ეუით მო. ბიჭო. ეს აქცეული ჩამოგდებული. აქცეული
ორი ავაცილე მარტო შე ზეთი მაცა აი ერთი ორი და მე აგერ დავტოვებ დანარჩენ და ორს და ერთჩენ გაიშულა ერთი ყოფა კაი რატავ ეგა და ჩამოხსნე ოკეი სამი წვით ხა ფიზიკურად ვერც ერთი ვერ მოიხსნება მარა აბა ორი მოიხსნება ორი მოიხსნება ნიშ კიდე რაღაცა მაგა ხადა ოსალო სამიდან 6 და 4 ტყვია. არჩა მოაქვს და ნიუზი არის. ნერმანსა სპორტში. ნერმანსა სპორტში. ეს ფიქსტები. დაკრი. შენი დედაც ერთი დამჩა შეხედეო ვითამაშე კიდევ გული რო აღარ ალი ოკეი ამოვედით ჩამეთ მოიცი მოგიყვებით მაგა რაღაც ვინ გავადრე იცი ომლა ის არის გა აჰო ეგ ბავში გავადრე ეს ბავშვია პირველ დღეს რო უნდა ფუტკუნა რო არის ცოტა რა ის რა ქვია მოყები რო აქ რაღაც ცოტა ის რა სრული რო არის რა ხო იტოში ეგ გავადრე და კიდე თუ ნახეთ სადმე უეჭველი გადაუღებ ვიდეოს და ნახავთ რა ხო და მათქმევინე ეხა მიდი მერე მეუთხე ეხა კარჩო პიცა ვჭამეთ პივა დავლიეთ და წამოვედით ეხა გადავდივართ სანაპიროზე და ეს სალიუტი უნდა გავისროლოთ რა და სანაპიროს აქვეა მიდი მოყევი. ხო, იტოქში ეგ ბავშვი პირველ დღეს რო ნახეთ, იმის მერე რა იმ ვიდეოს მერე ძალიან გასუქებულა რა, ხო დიდი ხანი გავიდა და პირველ დღეს რო ნახე მიوامსკასე ვიღაცას. მაგრამ არ მეკსი ყურადღება, იმიტომ რომ შეიძლება და მყავდა ნახე სადღაც, იმიტომ რომ წინათვისაც ვიყავ გუგულში. ტიპ ჩემზე პოპულარული როა ისე. ხო და დღეს ნახე და გამახსენე მეთქი ეს ის ბავშვი რა თქო და კი ვეგაო და რაღაც და მეთქი რომ გამოვალ უნდა დაველაპარაკო თქო რომ მე აღარ დამხვდა. სეთ სტორი. აი ეს გაუკეთე, არ ჩახვიდე, არ ჩახვიდე. აღარ დამხვდა რომ გამოვიდე. ამო ეგერ შეჩო. ამო იქ ბევრი ხა. ხო ეგერაც არიან შეხო. რო აღარ დამხვდა მე იტოქსი ფოტო. ფახტი მანდ ერთიბესთან. კაი წამოდი რა, იქ ხესთან არა. ვინ მიხდება? წამო, ეს ვიცავა ჩამო. წამო ესე გავიდეთ და ხესთანაა გასასვლელი. მოკლედ წავედით ახლა და სალეუც როგორ გავუშვებთ განახეთ. ერთი ხო უკვე გაუშვით. ო ვაფშე არ ჩანო ის ჩემი და ის არა უშვის. ო ო ხო ეგრე ცუდია. ხო ერთი ხო უკვე გაუშვით. იმას ამაზე ადრე ნახავენ ხო? ხო. ხო მე ამასაც ნახავთ. ამასაც გაუშვით. მიგებ. ხო. მაინც დაბურულია, მაგრამ დავი რაღაც თემაა რა. სააცანტი რომ მეცდა. საბას. საბას ანცი მომენტი. ჩაჩი ჩაჩი. საბა მოგიკიდოს მოდი და შენ დაიჭერე. მოგიკა ხო მაგ ის ფიწეღან. კაი სულ აქიდან ამოწერე. და უნდა გავუშვა იმენა ზღვაში. გო? აჰ შენ მოაფარე. გავარ უნდა, არ უნდა. ჩაშო. არ უნდა. არ დაგიროა. ცოტა დაბლა მოკიდე ხელი. აი. ჯობია დაბლა მოკიდე ხელი. ცოტა დაბლა გავუ. მაღლა ცოტა, მაღლა ნიკა. ნუ აკანავ გავათ. აუ იმას არ უღებ რა დებილი ვარ. დაბლა დაბლა. დაბლა გიდა. არა ღერც მიცა ვარ ძალიან დიდი. არა დაბლა დაბლა. დიდი არ შეიძლება. აუ ზღვაში ჩააგდო. მაღლა რა. მაღლა ნიკა აი მაღლა მაღლა. მაღლა რა. ორჩა? მაღლა მაღლა. მოი თავი სამ ერთი ორი სამ ეს ნასკე ხეს აქ ვიყავით ღმერთს ავრეს ბონდო დაგდო ეს ნასკე მიამოუთხარე ღმერთს გებიძები აქ ვიყავით რაღაცა გდია შეგა აუ უკან ა სპაზმო იგაიგეთ გამიგე
ხო და ეს იყო ჩვენი სარლიუტი რა და თვალი მეტია. წავედით და სადმე სინათლიდან დაგიბრუნდებით. ალბათ. კაცო. კაცო. ე. არა დაანათე. არ გაჭმო. წინასწარ. ამ კონდენსი უკვე ეს ბლოგი თან დასრულდა, ასე რომ არ დაგავწყდეთ ბლოგის დალაიქება, არის გამოწერა, ზარის ბლოგის გააქტიურება და ძალიან მალე ნახავთ შემდეგ ბლოგსაც. ახლა კი კარგად. Peace.